ერთი რაც სწორად არ მეშენს თქვენს ის რომ მაჩორის ოპოზიციამაც გვიან დაიწყო საარჩევნო კამპანიის წარმოება, თუნდაც ის შეთანხმებები მერებზე და მაჟორიტარებზე სხვადასხვა ოლქებში მაჩორის თბილისშიც იყო აუცილებელი, მაგრამ დაგვიანებული, თუმცა ხელები არ ჩამოუშვათ. პირიქით, ეხლა ვხედავთ, რომ ქართული ოცნების რეიტინგი მიდის სულ უფრო და უფრო უკან, იმიტომ რომ მათი ერთადერთი დასაყრდენი რჩება ადმინისტრაციული რესურსი და კრიმინალური სამყარო, რომელიც რეალურად არ არის მთავარი გადაწყვეტილების მიმღები, ვის ხელში უნდა იყოს ხელისუფლება არჩევნების შემდეგ. საბავშვად, ჩვენ, მათ შორის მეც, ადამიანი, რომელიც ვარ რაღაც საერთო ოპოზიციური კანდიდატი დაზალდევის ოლქში, ამ სამ კვირაში მომიწევს იმის დამტკიცება, რატომ უნდა მოვიდეს ხალხი არჩევნებს და შემოხაზოს ნებისმიერი გარდა ქართული ოცნებისა. ეს უნდა იყოს ამოსავალი ამომეჭი ყველა პოლიტიკური პარტიისთვის. ამისთვის ერთი რაც კეთდება ამ წუთას არის ის, რომ ხოშეთავთით მერებზე და მაჟორიტარებზე და რაღაც ტიპის კოორდინაციის უნარი აჩვენა ოპოზიციამ, თუმცა ეხა გასაგრძელებელი არის ეს კოორდინაცია. მათ შორის ეხა გვაქვს მოლაპარაკებები სხვადასხვა თემატურ საკითხებზე, იგივე როგორი უნდა იყოს სასამართლო, როგორი უნდა იყოს ეკონომიკა, როგორი უნდა იყოს განათლების სისტემა. ამ ყველაფერზეც გვინდა, რომ რაღაცა ტიპის დოკუმენტი ოპოზიციას ჰქონდეს, რითაც მივალ ხალხთან და ვეთქვით, რომ აი ამ ტიპის საზოგადოება გვინდა ჩვენ მოვაწყოთ, თუ კი თქვენ შანსს მოგცემთ იმის, რომ ჯერ ქართული ოცნება გაუშვათ და მერე კოალიციურად მოვიდეთ ჩვენ ხელისუფლებაში, სადაც ერთ პიროვნული მართველობა არავის არ ექნება, თუმცა გვაქვს რაღაც ტიპის შეთანხმებები სხვადასხვა თემებზე, რა რეფორმებსაც ჩვენ გავატარებთ. ეხა გვაქვს ეს პროცესი და ესეც მალე არის დასამთავრებელი და ამის შემდეგ უკვე ბოლო კვირა ალბათ იქნება ერთადერთი ამოცანა ის, რომ ფოკუსირებული ვიყოთ ერთადერთ მოწოდებაზე, მოდით არჩევნებზე და დაუჭირეთ მხარი ცვლილებას. ეს უნდა იყოს სათქმელი ჩემი აზრით ახლა თავარი ამ პოზიციის. თუმცა ამას რაც ვილაპარაკე, მანამდე ზურგს უნდა უმაგრებდეს აუცილებლად ის ალტერნატივები, რასაც შეთავაზებს ეხლანდელი ოპოზიცია ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ხალხს და ამაზე ახლა ვმუშაობთ. გონია, რომ ძალიან ჭიდრო არის კივადები სამი კვირა ზოგადად, არის ისეთი პერიოდი, როცა უკვე აქ ბოლო ცხელი წერტილი იხსნება არჩევნებზე ხოლმე და ამ დროს ხდება ძირითადად უკვე ბოლოს გახურება პარტიების. ჩვენ ცოტა ეს დავაგვიანეთ, ეხა ჯერ კიდე რაღაც შეთანხმების ნაწილში ვართ, მაგრამ გონია, რომ ამას მოვასწრებთ, მათ შორის იმის ფონზე, როცა ქართული ოცნება არც ისე მძლავრად აღარ არის წარმოდგენილი, თან მითუმეტეს როცა გახარია ესე კიდე უფრო აქტიურად ჩაერთო საარჩევნო კამპანიაში და მოკლედ ჯამში ყველანაირი პირობა აქვს ოპოზიციას იმის, რომ თუ მოინდომებს, მან საკუთარი როლი აჩვენოს. მათ შორის ეს იქნება სოციალური ქსელები, ეს იქნება მედია, ყველა ბერკეტი ამისთვის არის გამოსაყენებელი. ეგ მაგალითად კონკრეტულ გირს რაღაცა დიდი ფოკუსი გვაქვს გაკეთებული მედიაზე, სოცმედიაზე კონკრეტულად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ რაღაც Facebook პარტია, ესე გვიცნობენ, ესე გავედით ზირდა ჩვენ ელექტორატზე ახალგაზრდებზე, თუმცა ჩვენც კი რაღაცაა დავდივართ ქუჩაში და ხალხს ხვდებით და ველაპარაკებით და აი რაღაცა ლაივ ურთიერთობაში გვინდა აუხსნათ რა ადამიანები ვართ, რომ ჩვენ არ ვართ რაღაც ძველი პოლიტიკური სპექტრი, რომელთ ერთ-ერთი მიზანიც იყო უბრალოდ ძველი სახეები ჩაენაცვლებინათ და სკამზე მომსხდარიყვნენ. ჩვენ არ გვინდა ეს და ხო, მე მგონია, რომ ამას ვაჩვენებთ და არჩევნებზე ვერ აიღებს ქართული ოცნება იმ პროცენტს, რაც მათ ლეგიტიმაციას მისცემდა შემდეგი რაღაც სამი წელი.